მეძალიან ვამაყობრო ვარ ქართველი და პირველი ხში ვამაყობინთ რომ ვარ ესეთი თების შვილი ვარ გუდამაყრიდან ეს შევთვის ყველაფერს ნიშნავს იმიტომ რომ ჩვენ ვართ მებრძოლი ხალხი ეს თის ხალხი მე ვარ ლაშა ბექაური ქართველი ოლიმპიური ჩემპიონი და ახლა მოგიყვებით თუ როგორ დაიწყო ჩემი ისტორია ეს ჩემი სკოლა, სადაც სწავლობდი მე, სადაც განათლება მივიღე. ეს არის ჩემი პირველი მასწავლებელი, კახა ციკლაური. არის ძალიან კარგი ადამიანი, პირველი ხში, შემდეგ უმაგრესი მწვრთნელი, ხო? ეს არის ჩემი უსაყვარლესი მოსწავლე. 20 წელია მწვრთნელი ვარ და ყველაზე მაგარი და ყველაზე საყვარელი მოსწავლე ესაა. ეს არის ჩემი პირველი ატამი. სადაც ვარიშოვის ას ფეხი ავიდგი მე. არ არის პირობები, მაგრამ ჩვენ მწვრთნელი ჩვენ ყოველთვის გვეუბნებოდა თუ ჩვენ მიზნისთვის ვიბრძოლებდით, არ ქონდა მნიშვნელობა პირობები იქნებოდა თუ არა. თავარი იყო მიზანი და ჩვენ ამ მიზნისთვის ვიბრძოლდით და მივახწიეთ კიდე სამ დიდ მიზანს. ჩემთვის ყოველთვის დიდი სიხარული არის, როცა მოვიდიორ ჩემს სოფელში, ვიფსები ემოციით, ახლაც ძალიან კარგ განწყობაზე დავდექი და ახლა მივდივარ თბილისში. ეს არის ჩემი მეორე დარბაზი, ჩემი მეორე ოჯახი, როდესაც სოფლიში ჩამოვედი მე, ახან ვაგზე ვარჯიში, ასპარეზობა, ჩემი კარიერა და ასე ვთქვათ, ეს არის ჩემი მეორე ოჯახი. ეს არის ჩემი წვრთნელი უსაყვარლესი ლექსო მასწავლებელი. ჩემი მამასავით არის და ერთადერთი რაც დავინახე მებრძოლი სული იყო გამარჯვებისკენ ისტრაფო და თავის ბრძოლები და ეგ ანუ ეს არის ის რითვისაც მე ცხოვრება ვიბრძვივ, შრომობ და ეს ყველაფერი არ არის მაგრამ ამ მედლებიდან ყველაზე ძვირფასი ჩემთვის არის ეს მედალი ოლიმპიური და ჩემთვის დიდი პატივია 90 კილოში ოლიმპიური ოქროს მედალი რადგან ჩვენს ქვეყანაში 90 კილო არის ძალიან ტრადიციული და ამ წონით კატეგორიაში ჩვენ ყავს ბევრი ოლიმპიური ჩემპიონი და ჩემთვის დიდი პატივია რომ ვაგრძელებ ამ ტრადიციას მე და 90 კილოში მე ვარ ოქროს მედალოსანი და ოლიმპიური ჩემპიონი. ლაშა ბავშვობაში იყო ძალიან კეთილი, ძალიან სათნო. არის ცუდა საერთოდ რა ხდებოდა და მთელი ცხოვრება ვცდილობდი რომ მასში ეს ოცნებები ჩამესახლებინა, შეეგრძნო და მე ებრძოლა ამ ოცნებისთვის და დღეს ბედნიერი ადამიანები ვარ ძალიან. მეგონა თავი ცხადში ვიყავი, სიზმარში ვიყავი, აი ესეთი ემოციებში ვიყავი და ეიფორიაში ვიყავი ძალიან დიდში, მაგრამ ძალიან ძალიან სიხარული. მადლობა მინდა უთხრათ ლაშას, დიდი სიხარულისთვის. და სიხარულის დიან საქართველოს მიანიჭა და ორმაგად მომანიჭა. მე ვარ ლაშა ბექაური, ეს ხო ჩემი პატარა ისტორია, მაგრამ თავარი ისტორია ახლა იწყება.